Fighting out of the Didi blue Pleusia, corner. He's 22 MMA years old, standing 172 centimeters tall, weighing in 57.15 kilograms. Tonight, his professional debut, ladies and gentlemen, representing Samurai Fight Club Moldova, here is Senior Munteanu. His opponent fighting out of the red corner. He's 22 years old. He stands 170 centimeters tall, weighing in at 54.2 kilograms. Professional record, 2 victories and only 1 defeat. Ladies and gentlemen, representing Integra Fight Gym, Tbilisi, Georgia, here is Georgi Natobaidze. And your referee judge, Axel Van Kimendade. აი რასაც ვამბობდი დღესდღეობით MMA-ში კრივმა ძალიან დაიწყო დაფასება და ესე რომ ვთქვათ ჩემი აზრით პირნათლად არის ილია თოფურიას დამსახურება რადგან ესე რომ ვთქვათ თავის მხრივ ძალიან საინტერესო გახადა მან როდესაც MMA-ში კრივი ძალიან კარგად შემოიტანა და დიდი დოზით რაც ასევე მის შედეგებზეც აისახება დღეს კი ნახოთ როგორ გამოიყენებს თავის უპირატესობას ორივე მებრძოლი მაგრამ რა კარგი ფეხი დახვდა ძალიან ძლიერად გაარტყა ეხა მარცხენა head kick ძალიან თავში ფეხი ძალიან მაგრად მოხდა და ესე რომ გიორგი ნათობაიძემ ილია მონტიანომ ფეხში დარტყმით ესე რომ ვთქვათ ერთი დარტყმით მოცელა შეგვიძლია ეს გაიარა შეკრება და კემპი გიორგი ნათობაიძემ ძალიან კარგად გამოიყურება როგორც ხედავთ არაძლევს მეტოქეს წამოდგმის საშუალებას და ეს უნდა გააკეთოს ნამდვილად სწორია დარტყმები ფეხებს უმუშავებს კი უზიანებს ასე თუ ისე გიორგი თანამით ქულებსაც აგროვებს აი ეხა აშკარად ეთყობა რომ მას საბიშელზე გადავიდეს კი ან დააღწევს პარტეში ჩასვლა უნდა მაგრამ მის აი ესე ვთქვათ აპკიკებს ფეხებს უფრთხის რადგან არ მოხდეს გვინახავს ასეთი ნოკაუტი რა თქმა უნდა გვინახავს და წამოდგა გამოიყენა ეს მომენტი მონტიანომ აი რა კარგი აი ნამდვილად ეთყობოდა კრივის ელემენტები ამ ჯებს და შემდეგ ქროს ძალიან სუფთა დარტყმები გადააგდო ეხა ნათობაიძის მიმართულებით ესე რომ ვთქვა ძალიან კარგად ინარჩუნებს ჯერჯერობით მონტიანომ აი ფეხი დაუჭირა და მარჯვენა ჰუკით ცდილობდა ეხა დარტყმას მაგრამ აიცილა ეს დარტყმა ნათობაიძემ ისევ რამოდენიმე კომბინაცია აქვს ჯერჯერობით რაც დავაკვირდი მონტიანოს ჯები ქროსი და შემდეგ head kick-ი ამ კომბინაციას რამოდენიმეჯერ ეს კომბინაცია რამოდენიმეჯერ გამოიყენა უკვე მან მაგრამ ფეხში ძალიან ძლიერად უთხავს გიორგი ნათობაიძე როგორი დარტყმები დაიჭირა ეხა გიორგი ნათობაიძე მაგრამ ფეხი დაუწდა გიორგის რა ძლიერი დარტყმები ნამდვილად იგრძნო ეს დარტყმები მონტიანო როგორი ჭიდაობა კარგად იცის უნდა გაითავისოს ძალიან მაგარი ჰუკი დაიჭირა ეხა გიორგი ნათობაიძემ და ესე რომ ვთქვათ შეაზანზარა მონტიანო აი ახლა ვნახოთ გიორგი ჭიდაობა კარგად იცის როგორც აღნიშნე და ეცდება გადასული კი მაგრამ ძალიან კარგად უჭირავს ესე რომ ვთქვათ საფრთხისგან თავს ძალიან კარგად იცავს ჯერჯერობით მონტიანო ხდება დარტყმები მაგრამ არა ისეთი სიძლიერის რომ მას ზიანი მიუტანოს ნათობაიძემ კი თავის მხრივ გალიასთან მიიყვანა მონტიანო ალბათ იქიდან დაიწყებს უკვე რაიმე მტკივნეულის ან უფრო მეტად წნეხის გაზრდას ან დარტყმების მომატებას და ასეც იქცევა გიორგი ნათობაიძე აშკარად გაზარდა მან წნეხი რამოდენიმე უპასუხო დარტყმაც გაუტარა თავის მხრივ უბრალოდ იცავს თავს მონტიანო გალიასთან ვერ იყენებს ესე რომ ვთქვათ ვერანაირ საშუალებას მონტიანო რომ რაიმე ზიანი მიაყენოს ნათობაიძეს თავის მხრივ კი გიორგი ძალიან ბევრ დარტყმას უსრულებს მონტიანოს ამან შეიძლება ძალიან ესე რომ ვთქვათ თავიდან არა მაგრამ ბრძოლის მიმდინარეობისას ზიანიც გამოიწვიოს ამდენმა უპასუხო დარტყმამ მონტიანოსთვის მაგრამ ძალიან კარგად აკონტროლებს გიორგი ეს მისი დამსახურებაცაა გალიასთან მშვენივრად აკონტროლებს ეხა კარგად უკონტროლებდა თავს და უსრულებდა დარტყმებს
მისა წამოდგომის საშუალება გიორგიმ. აი როგორც თქვი, ძალიან კარგად აქვს სტრაიკინგშიც დამუშავებული მას თავისი კრივი, რადგან ეხა ძალიან დიდი უპირატესობა ჰქონდა პარტერში მას, მაგრამ წამოდგომის საშუალება მისცა მონტიანუს. აი თავის მხრივ რა კარგად გადავიდა ისევ გიორგი ნათობაიძე შეტევებში. შეტევაზე რამოდენიმე ძალიან კარგი პირდაპირი დარტყმები შეასრულა მან, მაგრამ შემდეგ ჯების და ქროცის შემდეგ, აცილების შემდეგ ჰედკიკით მაინც მიწვა მონტიანო გიორგის რეიჯის ცენტრში მიმდინარეობს ამ წუთისთვის დაპირისპირება და გადაიყვანა ტეიქდაუნზე ძალიან შვიდად და წყნარად გიორგი, მაგრამ თავი ჩარჩა, რაც შეიძლება სახიფათო იყოს, მაგრამ არა ამოაძრო თავი გიორგიმ და ისევ გალიისკენ მიყავს, რადგან დაინახა გიორგიმ, რომ იქ ძალიან კარგად შეუძლია მას თავის მოწინააღმდეგის კონტროლი და საპასუხო დარტყმებსაც ვერ იღებს და პირველი რაუნდი დამთავრდა. ჩემი აზრით პირველი რაუნდში ძალიან დიდი დომინაცია მოახდინა გიორგი ნათობაიძემ ილიან მონტიანუს წინააღმდეგ. ნახოთ რას შეცვლის, აშკარად აქვს მონტიანუს თავისი ბრძოლის გეგმა შესაძლებელი, რადგან გიორგი ნათობაიძე ძალიან კარგად გაუმკლავდა მის სტრაიკინგს და კრივს. თავის მხრივ კი აშკარად მის მაკუთხემაც შეამჩნია ალბათ, რომ გიორგი ნათობაიძის გრეპლინგს, ესე რომ ვთქვათ, და ჭიდაობის უნარებს დიდი წინააღმდეგობა ვერ გაუწია მონტიანუ. ალბათ მეორე რაუნდშიც ეს იქნება მისი მიზანი, რომ დატოვოს ბრძოლა ფეხზე და იქ მოიპოვოს და ეძებოს გამარჯვება. Round 2. მეორე რაუნდი დაიწყო, მებრძოლებმა შეახეს ხელთათმანები ერთმანეთს. აი კარგი ჯებით გადავიდა შეტევაზე მონტიანო, კიკი. ისევ კიკით უპასუხა შემდეგ ნათობაიძემ. გიორგი აფციაური და რაფაელ მოსესიანი არიან. რა კარგი პირდაპირებით გადავიდა შეტევაზე ეხა გიორგი. მარცხენა ჯებით ჰუკით ცდილობდა მაპატიეთ გადასვლა შეტევაზე. კარგი კიკები, მაგრამ ორივე კიკი ნაცდა ნამდვილად. მაგრამ გიორგიმ საპასუხოდ გაარტყა სპინინგ კიკი. ეს ძალიან კარგი აპკიკი აიცდინა გიორგიმ შეიძლებოდა და ძალიან სახიფათო ყოფილიყო, მაგრამ საპასუხოდ გიორგიმ ჩემდა გასაკვირად ეხა გიორგი ნათობაიძე აპირებდა ტეიქდაუნის შესრულებას, მაგრამ მონტიანუ აღმოჩნდა უკეთეს სიტუაციაში და ეხა პარტერში არის დომინანტი ჯერჯერობით მონტიანუ. და პირველი დარტყმაც შესთავაზა გიორგის. ძალიან კარგად აკონტროლებს, მხრით უკონტროლებს ეხა გიორგის თავს. არ აძლევს მას დარტყმების შესრულების საშუალებას. თავის მხრივ შეიძლება გიორგი ნათობაიძე ზოგავდეს ძალებს, რადგან ამ წუთისთვის ის არანაირ ზიანს არ იღებს, მაგრამ აი ეხა უკვე ხელზე ცდილობდა გადასვლას. უბრალოდ არ უნდა მოადუნოს გიორგი ნათობაიძემ ყურადღება. ფულ მაუნტზე აპირებს ეხა გადასვლას. მოწინააღმდეგე და ასეც მოხდა, ფულ მაუნტზე გადავიდა და ძლიერი დარტყმებით გადავიდა შეტევაზე მონტიანუ, მაგრამ საიდან წვება გიორგი ნათობაიძე. ბრავო გიორგის. ახლა ფეხიდან დაჭერილი ქონდა. მაგრამ უნდა წამოდგეს, ძალიან მაგარი გამოსვლა ქონდა, მაგრამ ფეხის კიმეულზე ყავდაჭერილი, მაგრამ გამოაძრო ფეხი მაინც მონტიანუმ. მაგარი ჭხუბია მართლა. ძალიან მაგარი ჭხუბია. მე კი გაკვირვებული ვარ მონტიანუს ესეთი კარგი სკილებით პარტერში ჭხუბის დროს. ძალიან კარგად გამოიყურება. თავის მხრივ ძალიან კარგად გამოწვა გიორგი ნათობაიძე, მაგრამ ისევ ძალიან რთულ პოზიციაში იმყოფება და უპასუხოდ დარტყმებს იღებს. აი აქ ნახოთ ისევ გამოწვა. ისევ ხელმეორედ გამოწვა და შეიძლება შეკრას ეხა გიორგი ნათობაიძემ, შეიძლება დაასრულოს ბრძოლა.
სულ რამოდენიმე წამი ასრულებს, თუ კარგად აქვს, ეხლა მას შეკრული და ძალიან უჭის ეხლა მის მოწინააღმდეგეს, ძალიან უჭის მონტიანოს, ძალიან ცუდ პოზიციაშია ეხლა. დაეძინა მე მგონი. არა, თან არა, ვაკო, შენ თუ დაინახე გიორგი ნატობაიძე ორ მტკივნეულილეთს ცდილობდა ეს ხელის მტკივნეულს და ესე რომ ვთქვათ კისრის მარჩობელას ესეთი რაღაც პირველად ნახე, ძალიან კარგ პოზიციაში იმყოფება ეხა გიორგი ნატობაიძე, საიდან დატრიალდა ესეთი ნამდვილად ორჯერ ზედიზედ ესეთი კარგი გამოსვლა, ესე რომ ვთქვათ full mount-იდან ესე კარგად გამოძრომა ძალიან ესე რომ ვთქვათ მის გრეპლინგის სკილებს ძალიან კარგად უსმევს ხას. ეხლა ამ მომენტისთვის დანებდა გიორგი ნატობაიძე. ეს რა მოხდა? ილია მონტიანო მოახერხა და გაიმარჯვა. შოკის მომვლელი იყო ნამდვილად. წარმოუდგენელი დამხდება IFC-ის რეიცზე, ქართველი მემწონებია ეს რეიცზე დაგებენ. თითქოს ყველაფერი იდეალურად ქონდა გიორგი ნატობაიძეს. აი ახლა დავაპრინცეთ. არაკურსით წინდება გამეორება. შესანიშნავი დებიუტი. შესანიშნავი ნამდვილად. აი ზუსტად რასაც ვამბობდი გიორგი ნატობაიძემ ვერ შეაფასა ან არ შეაფასა თავისი მოწინააღმდეგე, ალბათ იფიქრა მანო, რადგან ის მოკრივია, მას არ ექნებოდა გრეპლინგის სკილები, მაგრამ ნამდვილად ეს ასე არ მოხდა, ძალიან დიდ წნეს გაუძლო ილია მონტიანომ უგასრავად და გიორგი ნატობაიძე ესე რომ ვთქვათ დაასაბმიშენა. Ladies and gentlemen, your referee judge, Axel Van Kenenade, calls stop the contest at 3 minutes and 38 seconds of the round number 2. Your winner by submission victory due to Caesar choke, Ilie Munteanu, Moldova.